რამდენად ხელმისაწვდომია აჭარის მაღალმთიანეთში მცხოვრები ახალგაზრდებისთვის უმაღლესი განათლება. ქალაქში მცხოვრებლებისაგან განსხვავებით სწავლის საფასურთან ერთად მათ ხარჯებს საცხოვრებლის და ტრანსპორტირების თანხაც ემატება. ბათუმის უნივერსიტეტის საერთო საცხოვრებელში კი უკვე 6 წელია კვლევითი ინსტიტუტი და უნივერსიტეტის თანამშრომლები არიან შესახლებული. პრობლემაა ეროვნული გამოცდებისთვის მომზადებაც, თუმცა ამის მიუხედავად შუახევის რესურს ცენტრის მიერ მოწოდებული ინფორმაციით წელს 272 აბიტურიენტიდან სტუდენტის სტატუსი 158 მოიპოვა. Репетитортан მომზადება და სწავლის საფასური ამ თანხის გარდა აჭარის მაღალმთიანეთში მცხოვრებ აბიტურიენტებს და მათ მშობლებს ბინის დასაქირავებელი თანხის გაღებაც უწევთ, რის გამოც ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში სწავლის გაგრძელებას ვერ ახერხებენ. ჩვენი ბავშვები, სტუდენტები ვერ შეძლებენ რომ ისწავლონ ბათუმის შოთა რუსთაველის უნივერსიტეტში. იმის გამო რომ არის ძალიან დიდი გადასახადები, სამზადებელზე თვეში უნდა გადაიხადო 100 ლარი ეს უბრალოდ. ბინაში უნდა გადა 150 და 200 ხმის ვერ ნახავ ბინას. უნივერსიტეტში თუ იქნება მთლიანი აჭარისთვის საცხოვრებელი ადგილები ძალიან კარგი იქნება. ციური აბუსერიძის შვილი წელს მესამე კურსზე უნდა იყოს, თუმცა როგორც იგი აცხადებს, შვილისთვის ბინის ქირის გადახდა ვერ შეძლო და იძულებული გახდა ერთი წლის სტუდენტის სტატუსის შეჩერება ეთხოვა. შუახევიდან უნივერსიტეტში რო იაროს ყოველ დღე არ არის მაგის საშუალება. ჩემი ბიჭი ახლა არის მესამე კურსი და არის მეორე კურსზე. იმიტომ რომ შაშან ერთი კვირით დაგვაგვიანდა გადასახადი, არ არის ესეთი საშუალება რომ შევიტანოთ დროზე ფული. შუახევის საჯარო სკოლის დირექტორის განცხადებით, მუნიციპალიტეტიდან აბიტურიენტები რეპეტიტორთან ბათუმში დადიან, რაც ხარჯებთანაა დაკავშირებული. ეს ბავშვები ემზადებიან ქალაქ ბათუმში, მათ ჭირდებათ ბინა, შესაბამისად ბინის ქირას იხდიან, პედაგოგს უხდიან, ამის მერე რომ ირიცხებიან უმაღლეს სასწავლებლებში, უმაღლეს სასწავლებლებში ირიცხება და მას 1000 პრობლემა აქვს და ჭირდება სახელმწიფოს ხელშეწყობა, ბინა რომ ქონდეს. ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის ყოფილ საერთო საცხოვრებელში სტუდენტები 2008 წლიდან აღარ არიან. განადგურებულია ინვენტარი და ავეჯი. სტუდენტთა დახმარების სამსახურის უფროსის რეზო ოკუჯავას განცხადებით, საერთო საცხოვრებლის ნაწილში ახლა სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი და უნივერსიტეტის თანამშრომლები არიან შესახლებული. მწვანე კონცხზე მდებარე ახალი საერთო საცხოვრებელი 160 სტუდენტია გათვლილი, თუმცა იქ მხოლოდ 45 სტუდენტი ცხოვრობს. 2008 წლის შემდეგ, როდესაც ამ საერთო საცხოვრებელმა დაკარგა მისი ძირითადი ფუნქცია, დროებით ახლა თქვენ ნახეთ მეორე სართული არის დაკავებული, იქ არის კვლევითი ინსტიტუტი შესახლებული. დიდი ხნიდან აქ მე რამდენადაც ვიცი იყვნენ ჩვენი თანამშრომლები შესახლებულები, გადასულიყო საერთო საცხოვრებელი მწვანე კონცხზე. ამჟამად უნივერსიტეტის დაახლოებით 45 სტუდენტი ცხოვრობს იქ. ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი შუახევიდან 70 კილომეტრში მდებარეობს.